ჩანგო ჩემო ქართულო. ქრისტე ღმერთის ნათლულო, ჩანგო ჩემო ქართულო. მწადს გაგენდო ართქმულით, მაგრამ განა ართქმულა არ იქნება პარნასზე არ იცოდნენ ქართული. აბა ვისთან ვსაუბრობთ პოეტები ქართულად? წლებს გვართმევენ წლები და ვარსკვლავებად განფენილ ღამეს თეთრად ვათენებთ, გულზე გვადგა სათქმელი, თავის მოკვლა ყოველთვის შეუძლიათ ქართველებს, მაგრამ საქართველოსთვის უნდა მოკვდეს ქართველი. მზე წითელი მიხაკი, მკერდზე რომ მიკეთია, სინათლისთვის დაღვრილი, სისხლის ერთი წვეთია და თუ რამ სიკეთია, ერთხმად ითქვას ერთიან, ერთადერთი სამშობლო, დღესაც ერთადერთია. ჩემი ერთადერთობაც იქნებ შენ ერთს გეთმობა, გითმობ, როდი ვერთობი, მინდა შენთან ერთობა, სული ჩემი ზღაპრული, სხვას არავის ენდობა, მე თუ რამეს ვცოდვილობ, უნდა მითხრა შენდობა, სულ არ უნდა ვბედავდე, რასაც ვბედავ დღე და დღე, იქნებ თვალდავსებული, კარგს ვერაფერს ვერ ვხედავ, კარგად ხედავს ყველაფერს, ის ვინც უნდა ხედავდეს. მაინც სასწაულია ჩემი შენთან შეხვედრა, ცა და მიწა თუ თბება, უნდა იგრძნონ ღრუბლებმა, წამება და წუთება დრო არ მოგვექუფრება, ჰოი საკვირველებაო, მაქვს ამის თქმის უფლება, საქართველო ქართულად ღმერთებს ესაუბრება. ხატ პეპელა ხატულა, ნატვრა მრჩება ნატვრადვე, ჩემს თბილისში ქარი მე ფერფლად უნდა მფანტავდეს, გავთავდი და ეგ არის, ალბათ უნდა გავთავდე, მაგრამ ქრისტეს ნათლულო, ჩანგო ჩემო ქართულო, თუმცა ამ ქვეყნა ჯვარცმულნი კვლავაც არ ვისვაშინებთ, თუ გრიალი იქნება სიცოცხლისთვის საჭირო, მე სულ ასე მგონია, ვიგრიალებთ მაშინ.